შესაძლებელია თუ არა აღდგეს ურთიერთობა ახალი ფურცლიდან და დაიწყოს ისე, როგორც ოცნებობდი. შესაძლებელია? ოხ, იმპერატრიცა, შენთვის ყველაფერი შესაძლებელია, რა თქმა უნდა შესაძლებელია. ყველაფერი შესაძლებელია. ყველაფერი არის შესაძლებელი. ყველაფერი კიდე არის შენზე დამოკიდებული. აქ ყველაზე მთავარი სიტყვა არის ყველაფერი, რომელიც ყველაფერი მიდის შენში და შენში არის არაჩვეულებრივი ფერთა გამა, იმპერატრიცა ხარ მზის არკანთან, შენი ყველა სურვილი ახდება, უბრალოდ მთავარია სწორად გადმოსცე შენი სურვილები და სწორად იმოქმედო, რადგანაც შენში არის უკვე დაჯილდოვებული ხარ მაღალი ძალებიდან, რომ მიიღო ის ყველაფერი, რაც შენ გინდა და რაც მთავარია. ისეთი ენერგეტიკა მოდის, მე გირჩევდით, რომ გადაწყვეტილება მიიღოთ და საერთოდ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება, არათუ ამ ურთიერთობაში. ამ ურთიერთობაში რაღაც იმპერატრიცობა არ გამოგადგებათ, მიუხედავად იმისა, რომ აქ არაჩვეულებრივი არკანებია, მაგრამ მე ხომ ძალიან კარგად ვგრძნობ ჩემს არკანებს და კარტებს და ვგრძნობ, რომ აი ის, რაც თქვენშია, თქვენც რო ბედნიერი იყოთ და სხვაც გააბედნიეროთ, რატომღაც ამ ადამიანთან კი არა, ხო არ მოსინჯავდით და თქვენ ხო არ შეიცვლებოდით და სხვანაირად დაიწყებდით ყველაფერს. და მაშინ იქნება საინტერესო თუ რა გელოდება, ეს ძალიან საინტერესოა. გახსენი შენი პოტენციალი და მიიღე გადაწყვეტილება..